ამჯერად შუმათელეთში ვარ. ოღონდ მარტო. მარტო ჩამოვედი, ანუ რომ მივარ რომ ხვდებიან. ჩემი დაიკო. ისევ ჩემი და თუ დამხვდება თორე. ხო და ჩუმათელეთში ჩამოვედით იზო ბებოსთან. სადაც ძირითადად ეხა ძეა-ჩემი და თავისი ბიძაშვილები ატარებდნენ ხოლმე დროს, იკრიბებოდნენ ხოლმე აქ, მარიამობასაც თავზე იმხობდნენ აქ, მწვადაობდნენ, იყო ერთი ამბავი რია და ჩვენი მშობლები აქ ვეღარ ახერხებენ შეკრებას და შევიკრიბეთ ჩვენ დეიდაშვილები, ხო? იზო ბებოს ვეხმარებით რემონტის გაკეთებაში. რა არის ეხლა, რა დღეში ხარ აბა? აბა რა დღეში ხარ? ეს კიდე სულ თან დამდევს. მურა. რაო, რაო, რაო. რაო, რაო, რაო. ო ო ესე იგი, ნუ ესენი შრომობენ უკვე ორი დღეა და აკრავენ შპალერს და რა დღეში არიან უნდა განახათ. მაგრამ მუშა რისი მუშაა, თუ თავისი მისია არ შეასრულა და შორიდან ვერ ვუყურე დიდხანს და ჩამოვედი მეც. შრომის პროცესს გადავიღებ და გაჩვენებთ. მოუხერხებელი რა. შრომა დავიწყეთ, აბა ხო, ნეტა სულ ჩემი ეშინოდნენ მაგ თაგვებს დავიწყეთ და აუ აქ იზობებო. პრივეტ. შემოიტანე ზურუ ისი. ვლოგში რა. რა. მირმუცია. შემოიტანე. ერთმანეთთან? აი ასე უნდა დავიწყო დადე ბაბო. დადე, დასწავლო. პოლი არ მოწუწო, ხო არ ეცნება პოლს? ახლა პოლს არ მოეწუწება აბა. მოეწუწება. რას მექვია? დადე აქა. ეს თუ გვაქვს ნაბეჭი. ეს ამ არა მაქვს. ეკონომიურადთან გავაჯერეთ ეხლა. მეგონი გეძახის. ო, მას სხვა რა არის? აბა გაუფლიათ უკლა შეხე. აი. რაღაცეები დასდის. აი. რა იყო? მე რა ვიცი, ნახე ეს რა ეს რა არის? აბა სად რა არის გოგო? აი. აბა რა? აი. მიაკალ წააკალე მიდი. 45 თუ რაღაც. აი მაგას. აბა რა სხვა რა არის? აუ, всё, ეგ იყო. ნახე რა კარგად მოყვება. მეცადე გავა. ისე ცოტა ცემენტიც არ გვაწყენდა, ეგრევე წაუსვამდით და უცებ რა ხდება? მე უცებ მუშად ვიქეცი. ეგრე ერთ ხაზზე გამოუშვი ხოლმე ბაბა და ერთი არის. ხო, ადვილად აძვება მაინდა-მაინც, იმან უფრო გვაწვალა ის ისე. სწორია კეთი. და? იქით ოთახში უფრო არის ხო? რთული იყო, ხო? წავიდეთ მანქანით ცერნივანებზე. სადა? სად? ვიბანაოთ და მოვიდეთ. აბა არავის არ აქვს, მაგრამ შენ და ქალებს შეუვარდებ. ქალი არ არის ბაბუა თორე შენ ეხლა და ქალი გაინტერესებდე. იმენა ვიღაცები შებოლილი ყველი სუნია. ამის სუნია, ამის. რისი? აი აქ იმის. რა არის მაგა? ინტენსიურად როცა არის რისი? აი აქ ხო პაციენტო ხოლმე იმის ნახე. რა გინდა ბაბა? იქ ხო პაციენტოა და იმის სუნი არის. ოე, მომძვრა მხარე. აი ეს შემიძლია ცოტა. რა მოხდა? ისეთი წამს ხო იმან. ნუ გჯერა. შენ რა ქალო დაიბრიყო ეს შემიძლია. აბა. ვაიმე! ხო, ატი დამაშინე. არ გინდა? როგორ? არის ჯიგა რომ ანუ ეგ მხარე რო იქ მხარე გქონდეს და აქეთ გქონდეს. რა მნიშვნელობა აქვს? ის მნიშვნელობა რომ ეგ უფრო მარტივად. ეგ დაგორიალო, კარგია. კაცო, ყველაფერი იციან და ამ დროს აბა ამას კიდე ხმა აქვს. ეს ვიდეოში რო არ იყოს არ შემიწერე. შენ ყველაფერი იცი გამოგვაწევინა. მარუშკები, ტანც ტუნც ტანც ტუნც ტანც. დაიღალე? აბა. რა დამღლის ჯერ? ვამბობთ, რომ ანუ შებოლილი ყველი სუნი ազდის კედლებს და აი რო გავთხაროთ, <laughs> სადაც არ უნდა სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. ზურაბიშვილი. ხო რა, უცებ რო აღმოვაჩინოთ შებოლილი ყველი სადმე კედლებშიო რა, აი წლების წინ გაკეთებული, ანუ 50, 60, 70 წლის წინ გაკეთებული ყველი და რო გავყიდოთო რა რო გამდიდრდეთ, ანუ რამდენად უნდა გავყიდოთ ის ყველი. ჩემი აზრით 500 000-ად რა, ანუ დოლარად ოღონდ რა, მე ისე კი არა. ეხა ეხუმრები შენ ისეთი კარგი ყველი იქნება, დამპალ ყველსაც ისე კარგად ჭამს ზოგიერთი დამპალი ყველი, ო, დელიკატესია. და მით უმეტეს კედელში შენახული იმენა. ობიანი დამპალი. ო, დამპალხაჯო. ვართ. ოთხზე ეხლა რა უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, რამე საერთო ბიზნესი. რა ბიზნესი? მშენებლობის, იმიტომ რომ ჩვენ კარგი მუშები ვართ რა, რასაც ხედავთ თქვენ. პროსტო ეხლა ჩვენს მაგივრად სხვები იმუშავებენ, უკვე უფროსობას ვაწვევით რა. ხო და მერე ჩვენ რო ვიმუშავებთ რა, ანუ ამ ზურიკელას იმით რა ქვია, აზრით, ანუ ის უნდა იყოს უფროსი, მაგრამ ეთანხმებით თქვენ, მე ვფიქრობ მეწილეები რახან ვართ. ზურა, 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 ვერ მოგართვი. ა და სხვათა შორის უნდა დავარქვათ და უნდა დავარქვათ შემახსენეთ სახელი და კომპანია გულქანა, იმიტომ რომ გულქანას სახლში შევიკრიბეთ ეს მუშები. გულქანა იზოა, სხვათა შორის. ეს ის იზო ბაბო! სად არის? არ არის. ბუნე. ერთი წუთი. ანუ ხო არის რაღაცა იმ მუშები რომ მოდიან რა და მერე შენ რომ ლუდი უნდა უკისრო და ჩვენ ჩვენით ვიყიდეთ ლუდი ძმაო გუშინ რა, შპალიერს რო აგრავდით. საჭმელი ჩვენით გავიკეთეთ, დავჯექით, არა, საჭმელი ჩვენით არ გავკეთებია, მაგრამ დავიდეთ რა ჩვენით. ლუდს ჩვენთვის ვუწკაპუნებდით, მერე ღვინოს, მერე არაქს, მერე კონიაკს, მაგრამ ჩვენით ხვდები? ანუ ჩვენით დამოუკიდებელი მუშათა პარტია. ესეც შეიძლება რა თქმა უნდა, რომ რამე დამოუკიდებელ მუშათა პარტია ჩამოაყალიბო. ესე სხვათა შორის კარგი ისავა, რა ქვია, მუშა. შრომობ კარგად რა, ანუ მერჩის ძალაც და ენერგიაც მაქვს და ძალიან კარგად ვმუშაობ, ეგრე კი არ არის, კი მარტო სიტყვები კი არაა რა, ესე კი არ ვაბრახუნებთ რა. ხო, რას მიყურებ? გოგო. აბა რა, დებილს გავალ ეს შემხედე. აუ, კი. აუ, აუ, ზურა, როგორ არ მინდა რომ ვინმე მოკვდეს. ცოტა მეტზე უნდა გაგვეჭრო მაშინ. თუ ზუსტად ჯდება? აპირებ რამეს? რამე ხდება? აპირებ რამეს? ხო, მუშაობ. გაყვრა ჯერ არ დაიწყოთ, მაგრამ ესა ამან დაათავროს, საჭმელი ვჭამოთ და მერე დავიწყოთ რა. გაისიეთ, მოკიდეთ ხელი კაკა, სურათების კანა ზღვაში. მოკიდე ხელი მაგასა. ლალი. ლალი. კაროჩე, ხო და ესენი ხო შენ იქნებიან? ეს ბიჭი ადგება მამამისსა, წაიყვანს საფლავზე. ხო და დააკლავს მამამისსა, ტყვიას დააჭედებს ჩუქს. ხო და ატყდება ერთი ამბავი. გადაეკიდება მერე თავიდან წავა ეს ოროფრიალი. ის უიმე. არ სოფალი არიან ერთად იქნება. ეს მამუ და ბიჭი ერთად იქნება. მე გეწინა. მერე, არა, მერე რა მოხდება? მერე გამოჩნდება ერთი ბიჭი. და ამ გოგოს შეუყვარდება ის ბიჭი. სხვა ხო და გაუგებს მერე ეს ბიჭი. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ გაუგებს და მოკლავს იმასაც. ამ გოგოს. კაცული არა, ის ეს მაინც უყვარს და ვერ არა, იმ შეყვარებულს. გაწიე, გაწიე. გაუშვას ხელი როგორ ცოტა შემოუწიე, იზო. გაუშვი ხელი. თუ ხარ ან გინდა მერე რა ხდება შემდეგ სერიებში? მერე ახლა რა ხდება და მაშინ მიიღე სახელმწიფო ბოლოსა წვდომის გამარტივებული მივა პოლიციაში ეს ბიჭი. ერთ სივრცეში. დამიჭირეთო ძმაო. 91 საზოგადოებრივ ცენტრსა და ხო, ვეღარ ინამუსებს დიდხანსა. სიზმრებში შეაწუხებს ეს სპირტები და ამბები, გაიგე. შენ სიზმარში არ შეგაწუხე მოდიან. და ნამუსიც რო კაი საქონელია. ხო და ამოხოცა მთელი. ფიზიკოსს, სადაც მომსახურებას ადგილზე მიიღებს. განაცხადს დამოუკიდებლად შეაცხადებს. იზო ბებო. საბოლოოდ დაახლოებით ასეთი გამოვიდა ჩვენი გაკრული შპალერი. იდეაში ნორმალურია. იმის კვალობაზე რომ აქამდე არასდროს გაგვიკრავს შპალერი. ანუ გთხოვთ, ამას შეხედეთ. არ წახვიდეო. აბა მივდივართ გოგოებო, სახლებში ვბრუნდებით? ამას ხო. კაი მომო. კაი ჯიგარო. კარგად აბა. არა, არაფერი.